Քաղաքში, რომელთანაც საოკუპაციო ხაზი ყველაზე ახლოს გადის, რუსიცისტული და სხვა მხრივ პრობლემური სახელწოდებების ქუჩები და დასახლებული პუნქტები ისევ მრავლად გვხვდება. Არსებული რეალობა კი ნაომარ ქალაქში მოცხოვრებლებს უკმაყოფილებას უჩენს. Ამბობენ, რომ მაშინ, როცა ჩვენი ქვეყნის ოკუპაცია გრძელდება, ქუჩებს და დასახლებებს სახელები, რაც შეიძლება მალე უნდა შეეცვალოს ოკუპანტი ქვეყნის დღემდე შენარჩუნებულ ტოპონიმიკის შემცვლელი სახელწოდებების ქუჩების გამო ხელისუფლებას აკრიტიკებს ოპოზიციაც. Ეგრეთ წოდებული ტიუმენის დასახლება გორში წმინდა წყლის ტერიტორიაზე მდებარეობს და ამ ავტობუსსაც იქ მივყავართ. Მოსახლეობა მიცის, რომ ისინი ცხინვალის გზატკეცილზე ცხოვრობენ და მათ დასახლებას ოკუპანტი რუსეთის ერთ-ერთი ქალაქის სახელი აღარ ჰქვია. Ამიტომ ფიქრობენ, რომ მუნიციპალურ ტრანსპორტზე აღნიშნული აბრა, რაც შეიძლება მალე უნდა შეიცვალოს. ბოლოგნის დასახლება ჰქვია, ხო, ცხინვალის გზატკეცილი, მაგრამ ის ეძახიან ბოლოგნის დასახლებას. Უნდა გადაერქვას, რატომ უნდა ერქვას? რატომ? Nu, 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 Ნაომარ ქალაქში ჯერ კიდევ ბევრი ქუჩაა, რომელსაც რუსეთში მოღვაწე პოეტების და ხელოვანი ადამიანების სახელები აქვს მინიჭებული. Დღემდე შემორჩენილია პუშკინის, ლერმონტოვის, მიჩურინის და სხვა პიროვნებების სახელობის ქუჩები. Რაც სამოქალაქო აქტივისტებისთვის მიუღებელია. Თეონა ფანქველაშვილის და ლექსო ვალიაურის აზრით, ქალაქში, რომელთანაც საოკუპაციო ხაზი ყველაზე ახლოს გადის, მსგავსი რამ არ უნდა ხდებოდეს. Სამწუხაროდ რუსული სახელწოდების ქუჩები გვაქვს დღეს გორში და არა მარტო გორში და მთლიანად საქართველოში არის ასევე დასახლებები, სადაც რუსული სახელწოდებები არის და ძალიან ბევრი გვაქვს ტოტალიტარული ამსახველი ქუჩები, ბარელიეფები, ძეგლები დღემდე და ეს იმის ბრალია, რომ თავისუფლების ქარტია, კანონი არ მუშაობს. ეს არის საგანგაშო ფაქტი იმ თვალსაზრისით, რომ ქვეყანა, რომელიც ვირჩევთ კურსს, რომ უერთდებით დასავლეთს, უერთდებით ევროპას, უერთდებით ნატოს, შეუძლებელია, არ შეიძლება, რომ ამავე დროს ქონდეს ესეთი სიმბოლიკები შემორჩენილი. უმთავრეს გამზირს ჯერ ისევ სტალინის სახელი ქვია და ეს არის საგანგაშო ფაქტი. Რუსი ხელოვანი და საზოგადო მოღვაწეების სახელობის ქუჩების არსებობაში საგანგაშოს ვერაფერს ხედავს გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე და ქართული ოცნების წევრი დავით რაზმაძე. Ის მიიჩნევს, რომ საზოგადოებრივ ტრანსპორტზე ეგრეთ წოდებული ტიუმენის სახელის მითითება შეცდომაა და ნენელა ეს პრობლემა უნდა აღმოიფხვრას. Ну არ არის სასურველი, ალბათ ეს უნდა გასწორდეს, იმიტომ რომ ეს არის ძველი კალკი არის კომუნისტების პერიოდში. Ტიუმენში და ვოლოგდაში გორის ერთ-ერთი ტრესტი ასრულებდა სამშენებლო საუმუშაოებს და იქ ვინც მიდიოდა, მერე აქ ბინებს აძლევდნენ. Იყო რა საბჭოთა კავშირის პერიოდში ესეთი მომენტი. Და იქიდან შემორჩენილი არის ეს სახელი, ვოლოგდის დასახლება, ტიუმენის დასახლება. Ვფიქრობ, რომ ჩვენ ყავს საკმაოდ ისეთი ადამიანები და გვაქვს ესეთი ტოპონიმები, რომ აუცილებლად უნდა შეიცვალოს. Მაგრამ ნუ ავტობუსებზე არის ეს მითითებული, რადგან მოსახლეობა მიჩვეულია და ალბათ ნენელა ეს უნდა ჩხილებში ჩაისვას, მე ვფიქრობ, და ნენელა უკვე მათ უნდა დაერქვას ის სახელი, რაც საჭირო არის და რასაც გადაწყვეტავს მოსახლეობა, და ეს ტოპონიმები, ეს ძველი რუსული ტოპონიმები აუცილებლად უნდა ამოვარდეს. Გორში დღემდე შემორჩენილია საბჭოთა ბელადის სახელობის ქუჩაც. სტალინის სახელს ქალაქის ერთ-ერთი ყველაზე დიდი და ცენტრალური ქუჩა ატარებს. Სახელის გადარქმევის მოთხოვნით სამოქალაქო აქტივისტებმა ხელმოწერებით შეაგროვეს და პეტიციაც შეიმუშავეს, თუმცა უშედეგოდ. Არადა კანონი, რომელიც ქვეყანაში 2011 წლიდან მოქმედებს, კომუნისტური ტოტალური იდეოლოგიის სიმბოლიკის გამოყენებას კრძალავს.